Anton Balachio, the still will be Sakartolan, Venice, London, Sagam, Piron, Darbashi, Gadarin, and Slopes, and Hatori, Venashi, Halmi, and Zoreba, Cartoli, Halavan, Namushevrebi, Salvador, Dalis, the Snobilitana, Medroim, Hatrobis, Gwerdit, Venice, GMA's Gallery, Shigamo, Pinneba, Collect, Mim, Zoreba, Anton Balachio, the Europa, Shimari, Gublashuli, Amput. Olpa English მიემგზავრება. ლონდონის ხელოვნების გალერეაში მასთან ერთად ანტონ ბალანჩივაძის ეს მინიატურებიც გამოიფინება. ჯგუფური გამოფენა ინგლისში 3 თებერვალს გაიხსნება. Თუმცა მანამდე ანტონ ბალანჩივაძე სხვა ფერწერულ ტილოებს ვენის გამოფენისთვის ამზადებს. GMA's galleryაში სალვადორ დალის ნამუშევრების გვერდით ქართველი მხატვრის ტილოებს დაკიდებენ. Anton Balanchivadze-ის სამ ფერწერულ ნამუშევარს ხელოვნების მოყვარულები ვენაში 22 იანვარს შეაფასებენ. Გამოფენა არის ჯგუფური, წარმოდგენილი იქნება სალვადორ დალის ორიგინალური ნამუშევრები, ასევე ესენი არის ლითოგრაფიული ქანდაკებები, სხვა განკუთვნილი შავი ანგელოზი, მისინო ფერწერა და გრაფიკა. Ასევე იქნება ესტონელი მოქანდაკე, ძალიან საინტერესო და განთქმული, ესეთი ტაუნო კანგრო არის ეს მოქანდაკე და იტალიელი დისან ლორენცო რეტოფატორი. მონაწილეობა მიღებული აქვს არაერთ გამოფენაში საქართველოსა თუ საზღვარგარეთ. ყველაზე გამორჩეული კი იყო პერსონალური გამოფენა პარიში. Მაშინ უამრავი ფრანგის გული მოიგო. Საკუთარი სახელი თანამედროვე ხელოვნებაში ინდივიდუალიზმი და ყველასგან განსხვავებული ფერთა გამით დაიმკვიდრა. ფერებს მოაქვს თავისი ფორმები, დაუშვათ ის სახე, რომელიცაც გამოიხედავს წითელი, არის ყოველთვის როგორც წესი, ეს არის კონცენტრირებული, აგრესიული უფრო და ესეთი მრავლისმთქმელი. ლურჯი სახე არის ყოველთვის ბუნდოვანი და უფრო და ყველა ხვატყარი ამას სხვადასხვანაირად აღიქვას ლურჯსაც წითელსაც და ეს არის ალბათ ერთ-ერთი ამოცანა, რომ ამითაა საინტერესო ხოლმე ხატრები, რომ ყველას აქვს თავის შეხედულება. როდესაც სახელოსნოში მზის შუქი ვერ აღწევს, მოლბერთან მუშაობას სწორედ მაშინ იწყებს. ელექტროგანათებაზე ფერებით ხატვა დილამდე გრძელდება. მე მგონი რომ ეს ყველაფერი რაც მე გავაჩინე, აწი უკვე იცოცხლებს და ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რომ ჩემ გარეშე ეს თუნდაც მინიმალური ის არის საინტერესო, რომ ქართული პროდუქტია. ყველაფერს დავიტანო. Anton Balanchivadze ავსტრიაში ხვალმე ემგზავრება. ლონდონსა და ვენაში გამართულ გამოფენებზე ის ერთადერთი ქართველი მხატვარი იქნება.